ყოველთვის რაღაც გამოდის რომ რაღაცა სხვადასხვა ნაირად ხდები, იმიტომ რომ ხანდახან მიწევს სხვა ქვეყანაში შეხვედრა. როგორც წესი ჩვენ გვაქვს ხოლმე თეატრში აღნიშნა ახალწეს, ანუ შეხვედრა სახლში, მაგრამ მე უკვე მოვდივართ ყველანი და თავისუფალ თეატრში ვიკრიბებით სადღაც პირველი საათისათვის და ნუ სადღაც დილამდე რაღაცა ძალიან ბევრი ადამიანია ხოლმე თავისუფალ თეატრში. განსაკუთრებული ალბათ ყველაზე ესეთ განსაკუთრებული იყო, როდესაც თავისუფალ თეატრს ხსნიდით და აი იმ წელს, ესე იგი 2001 წლის დადგომა, როცა ჯერ კიდევ საქართველო არ იცოდა იმის შესახებ, რამდენიმე თვის შემდეგ ახალი თეატრი გაიხსნებოდა, მაშინ როდესაც არც სკამები ჰქონდა, არც არაფერი არ ჰქონდა, მარტო ეს სივრცე იყო და ვარემონტებდით აი ცემენტში, გაჩში, მე ნიკო გომელაურმა და ნუ ჩემო მსახიობებმა რაღაცა მაშინ მოვაწყეთ ახალი წელი და ეს იყო ძალიან არაჩვეულებრივი ახალი წელი. ვისხედით ცემენტის ტომრებზე რაღაცა სახერხ მასალასთან და აი ესე ხვდებოდით ახალ წელს და ეს რაღაც ფიცრები დავდეთ და იმაზე გავშალეთ სუფრა და დმაგი და არ ქონდა და და ისე აღნიშნეთ, უბრალოდ გვინდოდა რომ იქ არ აღნიშნა, იქ სადაც ვიწყებდით ახალ თეატრს. მე გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, ბედნიერება მინდა გისურვოთ, ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ, მინდა იყოთ წარმატებულნი, მინდა იაროთ თეატრში, რაც შეიძლება ხშირად და ნახოთ ჩვენი სპექტაკლები.